ne პოტარო არ უჭერ. და არავის არ უსმენ. და რასაც გეტყვიან იმას არ შობი. არასდროს. როცა ჩუბობ და როცა ბოროტებს ყვა. წყლის მცენარე. მცენარეები ფერადია, ზოგია ყვითელი, ზოგია მწვანე. აი მარტო უროაკეთებ და სხვა არ გეხმარება ერთში. არ ეხმარებიან არავის არავის. შენ. დედა. შენ. ილია. პეტვენის. ასე გაშლებს თებს და ფრინავს მერე. სპაიდერმენი შეოცა ბავშვები მიდიან და სპაიდერმენის კოფტას იძულებენ ან ბეტმენის კოფტას ან სპაიდერმენის ან სუპერმენის ან ცეცხლიანი კაცი. მცენარეზე ძუნახავ. დაიბადა მცენარეზე ძუნახავი და დედიკო და მამიკო სუნდა აეღნიშნა იგი. კონცერტი, წვეულება. შემოვიდა ბოროტი ფერიას. აი არა, საერთოდ ძულ სახში იყო და საერთოდ არ გამოდიოდა ხალხს ეგონა რომ ხალხს ეგონა რომ მკვდარი იყო და არავის არ ნახია. და მე გაბრაზდა ეს ფერია რომ არ დაპატიჟეს წვეულებაზე, ყველაფერი არ დაპატიჟა. მე მიყვარ მაშა მედვეცის. ბატუტუში მაშა ცალკურად იქცევა. ყვავილები უნდა და მოსწონდნენ. თუ ვიმე ბიჭი მოეს წონებად. ვაგენი ცხובה და ვერ ეტყვის ვერაფერს. მაგრამ რომ არ შეცხובה ეტყვის. და всё. ვერაფერი. რომ მაღაზიაში წავიდნენ მიშვილებს ოფტები უყიდოს. ან ოფტები ან სათამაჭოები, ან კოფტები და შო. უპრაჭებიან. და მუშაობა უყვარდ. სილამაზე. და სულ ლამაზები როი. როი იყოს ქალები. მეტი არ. კაცებს უკეთებენ საჭმელს. Ну, шаобе.